ორშაბათი დილა. მშვენიერია მინდი და რა უნდა გააკეთო მამამისზე? რა თქმა უნდა წახვიდე პიკნიკზე. ანუ ეხლა ჩავაბარგებ მანქანას ჩემ ოჯახობას და წავალ პიკნიკზე. მაგრამ პიკნიკზე რო წახვიდე, აი, ნახეთ საბარგულში აუცილებლად უნდა გქონდეთ ესეთი რამე. ეს არის მაგიდა, შიგნით ალაგია ოთხი სკამი. ეხლა ვინც ჩემს გვერდსა თვალს ყურს ადევნებს, ყველა მიცის რა არის. და აი ესეთი ბოქსი. მომდევნო ვიდეოში ამ სილამაზის გაშლილს უკვე განახებთ. მოვედით ალაზნის პირას, განახებთ ეხლა როგორ არის ეს ყველაფერი გაწყობილი. ნახეთ. ეს წალამი იქ ერთ წალამი იწვის. ეს ჩვენი მაგიდები. ამე აქ მზადდება. იქ თევზი გვაქვს გაკეთებული, აქ სასალათედ, ნახეთ. აქ კიდე ნიკოლოზმა მიიძინა. ეს ჩვენი მთავარი კულინარია. ვართ ალაზანზე.